Cadê, male. Ó, cadê sua sogra? Cadê? Uau. ჩვენ ჩართო მაქვს ესო ჩვენ ამ წუთებში ვუყურებთ როგორ უკიდურესად არის დაძაბული ვითარება საკანონმდებლო ორგანოსთან პარლამენტის შენობის წინ, სადაც სამოქალაქო აქტივისტები და ოპოზიციის მხარდამჭერები ცდილობდნენ რომ კარვები გაეშალოთ, თუმცა როგორც ვხედავთ მათ პოლიციელები ამის საშუალებას არ აძლევენ. ჩემი კოლეგა გუგა მაისურაძე მუშაობს ადგილზე. კადრებში ჩანს რომ ეხლა სამოქალაქო აქტივისტები ცდილობენ რომ გადაკეტონ გზის სავალი ნაწილი. სამართალდამცველები კი მათ ბუნებრივი ამის საშუალებას არ აძლევენ. რამდენიმე წუთის წინ იყო ფიზიკური დაპირისპირებაც. დააკავეს. ვხედავთ როგორც გვესმის ჩვენი ჟურნალისტისგან ხდება აქტივისტების დაკავებაც პოლიციელების მხრიდან. პოლიციელები როგორც ნიკა რას მოყვა დაპირისპირება რომ გითხრა რატომ აკავებენ აქტივისტებს ბანერი არ შემოგვატალიეს და პარლამენტის წინ ჩვეულებრივი აქცია გავამრთქიეთ კანონი წაუკითხეთ და მაინც ფეხებზე კიდიან დიქტატურას ამყარებს ეს ღარიბაშვილი ვინც მოვიდა ეხლა ეს არის დიქტატორი გიორგი მუმლაძეს აკავებენ როგორც ხედავთ ეს არის მოძრაობა სამოქალაქო აქტივისტი პოლიცია აკავებს ძალის გამოყენებით როგორც ხედავთ კადრში პოლიცია ძალის წოლს მანქანაში შეგიძლიათ ეს ყველაფერი პირდაპირ ცოტა მოშორებით მუშაობ ბატონო ცოტა მოშორებიდან როგორც ხედავთ დააკავეს აქტივისტი გიორგი მუმლაძე ის გადაყავთ რამდენიმე ადამიანი ჩასვეს ასევე ესენი ცდილობდნენ მე ხო შევეცდები აქტივისტ ალიკა პირდაპირ ეთერში ვართ რა მოხდა რას მოყვა დაკავება არაფერი ესენი არის ბანდიტები პირდაპირ ესენი არის ყაჩაღები აი ეს ადამიანები გადაუღეთ სახე ესენი აღმოჩნდებიან ყველა ციხეში ყველა დაკავება თქვენ ჩამოგქონდათ კარავი წინ უნდა გადმოგეტანათ პარლამენტის თუმცა არ მოგწეს არ ვაბიზაშიდიათ პროტესტაშინიათ ლაჩურები არიან და დამთავრდებიან ძალიან უბრალოდ რომ არ ქონდათ მათ ამის უფლება აი კიდევ ერთ ადამიანს დაკავებენ ახლა ჩვენ შეგვიძლია ეს ნახოთ აი აკავებენ კიდევ ერთ აქტივისტს როგორც ხედავთ ისევ ძალის გამოყენებით სვავენ მანქანაში როგორც ხედავთ პოლიციელები ხალხს იყენებენ სამოქალაქო აქტივისტების იმას უკვე მეორე აქტივისტს დაკავებენ რას დაკავებები მოყვა იმას რომ აქტივისტებმა პარლამენტის უკანა ეზოდან გადმოინაცვლეს წინ და სურდათ რომ გაეშალათ კარვები აქ ახლა მე შევეცდები გავესაუბრო ერთ აქციის ორგანიზატორს ვინ არის დაკავებული ვინ და სახში რა მიყვა იამაყებ ამით იამაყებ რომელიმე მაგით უკანონობას რო ასრულებ დამით იამაყებ რომელიმე ყველა გადაიქეს სახით მიშა კაპლანაშვილი და გიორგი მუმლაძე არიან დაკავებულები რატომ დააკავეს და უკანონო ბრძანებას ასრულებენ თითქოს არ გვაქვს ადმინისტრაციული შენობის წინ კარვის გაშეშურება არა და უკან შეგვიძლია და ადმინისტრაციული შენობასთან საქართველოს მოქალაქეებს აქვს გარანტირებული კანონმდებლობით კარვის გაშლა თუმცა არ გაგვაშლებიათ და შეგვიძლია გიორგი მუმლაძეს ფიზიკურად გაუსწორდნენ როგორც ყოველთვის მის წინამდე გამოირჩევენ ფიზიკური აგრესიით და დღესაც ესე იყო რა მიზანი ქონდა რატომ გავდით კარვებს წინ იმიტომ რომ ჩვენ ვაპროტესტებთ და გაყალბებულ არჩევნებს და მოვითხოვთ პოლიტპატრიოტებს გათავისუფლებას და უკანაც იგივე პროტესტებს წინ გვინდოდა გადმოგვეტანა კარავი თუმცა უკანონოდ ხელი შეგვიშალეს და დააკავეს ჩვენ თანამოძრავ მათ შორის კიდევ თორმეორე ჩემი თვალით ნახე რომ გიორგი მუმლაძეს ფიზიკურად გაუსწორდნენ როგორც ყოველთვის იმიტომ რომ ამ ადამიანის მიმართ განსაკუთრებული აგრესია ელიას დაპატიმრების რისკის გამოშვებით შეიძლება ზოგადად რეპრესიებზე წავა ეს ხელისუფლება საკადრო გაწევრების ამაზე გაყალბებულ არჩევნებს აპროტესტებთ თუ მელიას დაკავების ყველაფერს ვაპროტესტებთ პოლიტიკურ დევნასაც და გაყალბებულ არჩევნებსაც და არ გავჩერდებით რაც არ უნდა რეპრესიული აპარატი აამუშაოს ღარიბაშვილის პრემიერა დანიშნვის შემდეგ ელოდებით თუ არა ასეთი პროგრამა პირიქით რა თქმა უნდა გაძლიერდება რა თქმა უნდა იმიტომ რომ ღარიბაშვილი და კობახიძე ნიშნავს იმას რომ ბიზნესმენების ვაბანკზე ივანიშვილი და გახარია ლაუირების ნიჭი აქვს და გადაადგნენ თითქოს და წავიდნენ ქართულ პოლიტიკას სიამოვნებაში რეპრესიების გამო არ უნდა პასუხისმგებლობის აღება ეს არის რეალობა და დაიწყო რეპრესიები დაიწყო ძალადობა თუმცა რეპრესიები და ძალადობით შედეგს ვერ მიაღწევს მადლობა მე ვისწრებ ახლა გავესაუბრო სხვა აქტივისტებსაც რომლებიც იმყოფებიან პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე დაიწყეთ კოლონიების რამ მოხდა რატომ დააკავეს შეგიძლიათ გითხრათ რას მოხდა არაფერი
მოყვა ჩვენი კანონით გათვალისწინებული უფლების დაცვა. ჩვენ გვინდოდა კარავის გაშლა პარლამენტის წინ, რაც ხდება 10 წლეულების მანძილზე და არასოდეს შეფერხება არ ყოფილა პარლამენტის წინ კარვის გაშლაზე, მაინდამაინც ეხლა დაგვიპირისპირეს პოლიცია, დაგვარბიეს, დახეთქეს ბიჭები ცემაში და წაიყვანეს დააკავეს. კომუნიკაცია დაკავებული. არ ვიცით ჯერ რა ბევრია დაკავებული. ალიბაშვილი მოვიდა და გულზე არიან. პუტინის ომონისტების პირობები. თუ შეგიძლიათ გითხრათ პოლიციას ესაუბრები თქვენ აი რა პირველ შეფასება რა არის თქვენი არაფერი გითხარ როგორც გითხარი და გაწყდა ინტერვიუ ეს ადამიანები ფორმა აცვია დანარჩენი არიან ყაჩაღები და ბანდიტები მათ შორის უკვე ადამიანური ზღვარი მოიჭალა ჩემი ბევრი სტუდენტი გასაგდა ბევრი ჯგუფელი რომლებსაც გადააბიჯეს ყველაფერს პირველ რიგში სამართალს ადამიანობას მეგობრობას და ყველაფერს ეს ადამიანები არიან აფარებულები ბიძინა ივანიშვილის სოროდან გამოძრომას ბიძინასაც გამოაძრონ იქიდან და ეს ადამიანები წახვეშტებიან იქ სადაც უნდა აგვესწრებენ რა არის ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერა დანიშნვის შემდეგ ირაკლი ღარიბაშვილი კი ვერავინ ვერ გადაარჩენს ქართულ ოცნებას. ქმნიან ეხა მასკარადს, რომ ვითომ ძლიერები არიან. როგორი ძლიერებიც არიან გამოჩნდნენ. პროტესტ 5 მაქვს და უფრო მძაფრს მიიღებენ დღეიდან. აი დღესვე დაერყო მოწალადე ღარიბაშვილი სამოქალაქო აქტივისტის და მისი აქტივისტის სახელმწიფო აქტივისტები ცდილობდნენ რომ გადმოეტანათ პარლამენტის უკანონიზებიდან პარლამენტის წინ კარები როგორც კი სცადეს და გავიდნენ გზაზე კარვის გასაშლელად პოლიციელებმა დაიწყეს მათი დაკავება ძალის გამოყენებით დაკავებულია 2 აქტივისტი ახლა აგზია კვლავ გრძელდება როგორც ხედავთ ადგილზე რამდენჯერმე მოხდა დაპირისპირება პოლიციელებსა და სამოქალაქო აქტივისტებს შორის ერთხელ ჩემს ოპერატორს გააჩვენოთ მიმდებარე ტერიტორია აქ კარვის გაშლა ყოფილიყო პრობლემა როგორც ხედავთ პოლიცია თუ უკვე ცედენტო მობილიზება ადგილზე როგორც გითხარით აქტივისტები ცდილობენ კარვები პარლამენტის უკანონიზებიდან წინა მხარეს გადმოიტანონ რასაც მოყვა პოლიციისგან დაკავებები აქტივისტების მას შესაძლოა ეს არის